24 მაისს დახურული ონლაინ ბლიც ტურნირი გამართა უძლიერეს ქართველ მოჭადრაკეებს შორის, სადაც ბრწყინვალედ იასპარეზა და 6 შესაძლებლობიდან 4 ქულით ქალთა შორის პირველი ადგილი დიანა ლომაიამ მოიპოვა. მან უძლიერესი საერთაშორისო დიდო სტატები მერაბ გაგუნაშვილი, მერი არაბიძე და ნინო ხომერიკი დაამარცხა. დიანას ამ გამარჯვებით ფულადი პრიზიც ერგო. Pandemis პირობებში ჩვენ არ შეგვიძლია მუშაობა და ფოთის ნანა ალექსანდრიას საჭირაკო სკოლის დირექტორი ბატონი დავით კოდუას ხელმძღვანელობით გვიტარდება გაკვეთილები ფოთის საჭირაკო სკოლის და თბილისის საჭირაკო აკადემიიდან ბატონი გოჩა ჩაჩუა და ზურაბ სტურუას მიერ. საქართველოს ჭარაკის ფედერაცია ატარებს ტურნირებს. ერთ-ერთი უძლიერესი ტურნირი ჩატარდა 24 მაისს, საკვირაო ბლიც ტურნირი, სადაც მონაწილეობას ღებულობდით 13-მდე მოჭადრაკე და ამ ტურნირში შეუძლია მხოლოდ ფიდეს მქონე მოჭადრაკეებს მონაწილეობა. 6 ტურიდან შეუძლია ავიღე 4 ქულა და დავამარცხე 3 ერთ-ერთი უძლიერესი მოჭადრაკე და საბოლოოდ გავედი მე-4 ადგილზე, ხოლო ქალთა შორის დავიკავე პირველი ადგილი. ასევე მონაწილეობდი სხვადასხვა ტურნირებში, როგორც არის ბლიც ტურნირები. ასევე მატჩი გქონდა რუმინეთის და საბერძნეთის ნაკრებებთან და ორივე ნაკრებთან ნაკრები დავამარცხეთ დიდი ანგარიშით. ახლა მომავალში 26-28 მაისს თამაში გვაქვს საქართველოს ჭადრაკის ნაკრებს აზერბაიჯანის ნაკრებთან და ეს არის ერთ-ერთი ძლიერი ტურნირი და ვეცდები რომ მაქსიმალურად კარგად ვითამაშო. მადლობა უხდი ჩემს მწვრთნელებს, ჩემს გულშემატკივრებს და ვეცდები რომ გავამართლო მათი იმედები. ყოველთვის გისურვებთ ჯანმრთელობას და პანდემიის დამარცხებას.